2015 წლის პირველი მარტიდან საქართველოში რეგისტრირებული ყველა კატეგორიის ავტოსატრანსპორტო საშუალება პერიოდულ ტესტირებას დაექვემდებარება. ავტომობილების ტექნათვალიერება მძღოლებისათვის წელიწადში სავარაუდოდ 50 ლარი ღირება. საქართველოს მთავრობაში გადაწყვეტილებას ეკოლოგიური პირობების გაუმჯობესებისა და მგზავრთა უსაფრთხო გადაყვანის საჭიროებით ხსნიან. მძღოლები ახალ ინიციატივას დადებითად აფასებენ და მის საჭიროებაზე საუბრობენ, თუმცა ნაწილი მიიჩნევს, რომ თანხა ნაკლებად ხელმისაწვდომია. მათი უმეტესობა თვლის, რომ ტექნათვალიერება ერებისათვის დაწესებული ტარიფი 30 ლარს არ უნდა აღემატებოდეს. არსებული მონაცემებით საქართველოს ტერიტორიაზე 900,000-მდე მსუბუქი სატრანსპორტო საშუალება რეგისტრირებული. თემაზე უფრო ვრცლად მთავარ გამოშვებაში ვისაუბრებთ. გარდა ამისა, შესაბამისი მოთხოვნების დაკმაყოფილების შემთხვევაში საქართველოში რეგისტრირებული ყველა ავტოსატრანსპორტო საშუალება შეუფერთებლად შეიძლება რომ საერთაშორისო საგზაო მოძრაობაში ჩაერთოს. მივესალმებით ჩვენ ტეხასმოთ, იმიტომ რომ ბევრი მაშინები ისეთები დადიან გენასვალი, რომ შეიძლება ჩაჯდომაც კი შეგეზარება. ამიტომ გამონაბოლი შემოწმდება ეკოლოგიურად გასუფთავდება ქალაქი და ძალიან კარგია. ახლა 50 ლარი წლის განმავლობაში ეს ის თანხა არ არის, რომ გაცმო ვერ გადაიხადოს, რატო იქნება უსაფრთხოა დასული. ძვირი იქნება ალბათ, ხალხს გაუჭირდება მაგის აღება. ალბათ საჭიროც არის რაღაც შემთხვევაში. ახლა საკმაოდ მოძველებული მანქანები დადის ქალაქში და ჯობია რომ შემოვიდეს ეს კანონი და ცოტა განვითარება იყოს ქალაქში.